საზოგადოებაში საარჩევნო კულტურა სჭირდება ამახლებს საზოგადოების სწორად ინფორმირებულობა, მაგრამ აი საიდან უნდა დავიწყოთ, ამას აქვს ძალიან დიდი ასე ვთქვათ მნიშვნელობა. ამიტომ ახალგაზრდები, რომელიც სკოლაში არიან, მე-11, მე-12 კლასელები, რომელიც პირველად უნდა ჩაერთონ ამ ასე ვთქვათ პროცესებში, საარჩევნო პროცესებში, ვფიქრობთ, რომ მათი ინფორმირებულობა არის ამ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ეს პროექტი სწორედ ამას ემსახურება, რომ რა თქმა უნდა ნებაყოფლობით და რა თქმა უნდა არასაგებებულო საათებში, მაგრამ თემატიკის მნიშვნელობიდან გამომდინარე, იქედან გამომდინარე, რომ მოსწავლეს უნდა ჰქონდეს სრული ინფორმაცია და უნდა ათვითცნობიერებდეს რა პასუხისმგებლობა ეკისრება მას საზოგადოების წინაშე, აი ეს პროექტი ამის გაანალიზებაში მოეხმარებათ. მიეწოდებათ მაქსიმალურად ინფორმაცია და შესაბამისად ისინი იქნებიან უკვე კარგად შეიარაღებულები, როდესაც ჩაერთვებიან საარჩევნო პროცესში. დიდი მადლობა აუცილებლად უნდა გადაუხადოთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას იმისათვის, რომ იყვნენ ინიციატორები ამ იდეის, ჩვენ ფუნქციები განაწილებული გვაქვს და მე ვფიქრობ, რომ ზუსტად იქვაკეთებთ ინტერვენციას, სადაც უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეტაპობრივად ეს კულტურა, საარჩევნო კულტურა საზოგადოებაში ამახლდეს და ამიტომ ამას დავიწყებთ ახალგაზრდებისგან. ცენტრალური საარჩევნო კომისიისა და მისი სწავლების ცენტრის ინიციატივით და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ძალიან დიდი მხარდაჭერით დღეს შედგა მნიშვნელოვანი შეთანხმება, ხელი მოეწერა მემორანდუმს, რომ საჯარო სკოლებში, საქართველოში მდებარე საჯარო სკოლებში მე-11, მე-12 კლასის მოსწავლეებისთვის შემუშავებული იქნება სპეციალური სასწავლო კურსი „არჩევნები და ახალგაზრდა ამომრჩეველი“. ეს კურსი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი იმ ჭრილში, რომ ჩვენმა სკოლის მოსწავლეებმა შეიძინონ საარჩევნო საკითხებზე განათლება. ეს არის დიდი სამოქალაქო ცნობიერების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი და საარჩევნო კულტურის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გადადგმული ნაბიჯი. ჩვენი მხრიდან არის მომზადებული კადრები, რომლებიც კონკრეტულ სასწავლო პროგრამას წარმართავენ. რაც შეეხება განათლების სამინისტროს, მათი მხრიდან იქნება შეთანხმება კონკრეტული საჯარო სკოლების შერჩევის და ასევე რომელი მასწავლებლები ჩაერთვებიან პროგრამაში. დაფინანსების საკითხსაც შეეხება, ამ შემთხვევაში იქნება, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ჩვენი სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოყოფილი ამ კონკრეტული პროგრამისთვის გარკვეული დაფინანსება, მაგრამ ჩვენ აუცილებლად კიდევ ვიფიქრებთ სხვა საერთაშორისო დონორ დაფინანსებაზე, იმიტომ რომ ეს პროგრამა არის მაქსიმალურად გასაშლელი. აღნიშნული ინიციატივა მიზნად ისახავს ახალგაზრდების სამოქალაქო ცნობიერების ამაღლებასა და მათი საარჩევნო კულტურის განვითარებას. ფიქრობ და იმედს გამოვთქვამთ, რომ აღნიშნული პროექტი გამოიღებს ძალიან დიდ შედეგს იმ თვალსაზრისით, რომ ხელი შეეწყოს ახალგაზრდების ჩართულობის ზრდას ქვეყნის დემოკრატიზაციის პროცესში და ჩვენ ამ თვალსაზრისით ვთავაზობთ მათ თვისობრივად და მეთოდოლოგიურად ახალ საინფორმაციო სასწავლო კურს „არჩევნები და ახალგაზრდა ამომრჩეველი“. პირველ ეტაპზე აღნიშნული პროექტი განხორციელდება ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებსა და მაღალმთიან რეგიონებში განლაგებულ სკოლებში. აღნიშნულ კურსს გაივლიან მე-11, მე-12 კლასის მოსწავლეები და ეტაპობრივად ეს სასწავლო კურსი საქართველოს მასშტაბით ყველა საჯარო სკოლას მოიცავს.